საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის მრჩეველთა საბჭოს ჰონორარი შეიძლება გაორმაგდეს. ცვლილება მაუწყებლის შესახებ კანონში შედის. კანონპროექტის მიხედვით მრჩეველთა საბჭოსთვის დაკისრებული მოვალეობების შესასრულებლად გამოყოფილი თანხა შეადგენს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ბიუჯეტის 3%. აქედან მრჩეველთა საბჭოს წევრებისთვის ჰონორარისთვის გამოყოფილი თანხა არ უნდა აღემატებოდეს ბიუჯეტის 2%. ამჟამინდელი რეგულაციის მიხედვით ჰონორარისთვის გამოყოფილი თანხა არ აღემატება ბიუჯეტის 1%. ცვლილებების ინიციატორი უმრავლესობის დეპუტატი ფრიდონ საყვარელიძეა. დეკემბრის განკარგულება ფუნქციონერებისათვის საკმარის თანხები არაა. სოციოლოგიური პროგრამებისათვის, აუდიტორიული პროგრამებისათვის, თავიანთ თანამშრომლების მომსახურებისათვის და მათ ხელფასის სამჯერ უფრო დაბალია ვიდრე ცენტრალურის. ეს ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა გულისხმობს ამ დისპოზიციის გამოსვლას. არა ბორდის წარმომადგენლებისათვის, არამედ ბორდისთვის მთლიანად. ისევე როგორც ბორდის წევრების ხელფასები გაიზრდება, გაიზრდება აპარატის რომელიც მათ ყავთ და მათ საშუალებას მიეცემათ კონდექს სამდენო თანხები მოხსნებას ფინანსიარული უწევთ აუდიტორიული კვლევის ჩატარებას და სოციოლოგიური კვლევის ჩატარებისათვის რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. თულე ახალ გითხრათ რომ კონკრეტულად რა ციფრზე ჩამოყალიბდებით რამდენ პროცენტზე ვთქვათ 15%-ის რამდენი პროცენტი უნდა წავიდეს ბორდის დაფინანსებისთვის, მაგრამ სავარაუდოდ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით გვექნება მსჯელობა. მე ვეთანხმები ინიციატივის ავტორს იმაში, რომ ასეთი შეუსაბამობა არ უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ გაცილებით შთამომავლობები საქმიანობა აქვთ ჟურნალისტებს და ამ შემთხვევაში ასწორეთ ამ მაუწყებლობას, ამიტომ მე ვისურვებდი, რომ მათ გაეზარდოთ ხელფასი.